გამარჯობა, მე ვარ დათა ხაჯავია და თქვენ უყურებთ YouTube show-ს GT Drives, რომელსაც წარმოგიდგენთ GT Performance. ამ ვიდეოში ავტომობილებს მიმოვიხილავთ როგორც სამოყვარულო, ასევე პროფესიული კუთხით და რაც მთავარია, მანქანებს წესდავთ რეალურ, ცოცხალ გარემოში, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ცალკეული ავტომობილის შესაძლებლობები მაქსიმალურად ვაჩვენოთ. ჩვენი მიზანია ჩვენთვის და თქვენთვის საინტერესო ავტომობილები ქართულ რეალობაში გავტესტოთ. იქნება ეს რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი, თეფში სერპანტინები თუ სხვა მსგავსი ლოკაცია. მოკლედ, მე ამ შოუში მარტო არ ვიქნები და ჩემთან ერთად იქნება იუთუბერი გიორგი დანელია, რომელიც თავისი პერსპექტივით დაგვანახებს ავტომობილებს. სალამი გიო. გამარჯობა, მადლობა. როგორც უკვე მიხვდით, მეც ვიქნები GT Drive-ის თანაწამყვანი, თუმცა მე ამ ყველაფერს უფრო სამოყვარულო კუთხით დაგანახებთ, რადგან როგორც იცით, მე არ გახლავართ პროფესიონალი ავტომბრძოლელი ჯერჯერობით. თუმცა მანქანები ყოველთვის მაინტერესებს და ამაში დარწმუნებით, თუ ჩემს YouTube ვიდეოებსაც ნახავთ, შესაბამისად ამ ყველაფერს ჯერჯერობით ჩემებური სამოყვარულო კუთხით დაგანახებთ დასასთან ერთად. ესეც რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. რაც შეეხება არხს, რომელზეც ამ ვიდეოს უყურებთ, ანუ Wheels Media-ს, ეს არის ახალი არხი, რომელიც იქნება ძალიან კარგი ადგილი ავტომოყვარულებისა და თუნდაც მოტომოყვარულებისთვის, ამიტომ დაელოდეთ შემდეგ ვიდეოებს, არ დაგავიწყეთ რომ გამოიწეროთ არხი, გააქტიროთ ზარესღელაკი და შემდეგ ვიდეოები ჩვენზე იყოს. დღეს სტუმრად ყავს, როგორც უკვე მიხვდით, BMW M3 F80, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ამბიცია მისი უნივერსალურობისა, როგორც ქალაქში, ასევე ტრეკზე სპორტული დანიშნულებით. ჩემს გამოცდილებას რაც შეეხება ამ მანქანასთან დაკავშირებით, შემიძლია დავადასტურო, რომ საკმაოდ მისაღები შესაძლებლობებია ქალაქში სამოძრაოდ, მოგზაურობისთვის, ოჯახური დანიშნულებით და ასე შემდეგ. რაც შეეხება მის პროფესიონალურ შესაძლებლობებს და ტრეკზე მაჩვენებლებს, ამაზე უკვე დათა დაგვეხმარება და დათა გატესტოთ. ნამდვილად გიორგი, ძალიან საინტერესო მანქანა ყავს და ვფიქრობ ძალიან საინტერესო გადაცემა უნდა გამოვიდეს. ერთის მხრივ ეს არის M3, რომელიც საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მანქანაა და შეიძლება ითქვას მსოფლიოშიც, არა მარტო საქართველოში. და მეორეს მხრივ ჩვენ ამ გადაცემაში გვექნება ყოველი გადაცემის ბოლოს ტრეკის დრო, ანუ ყოველი გადაცემის ბოლოს მანქანას გავიყვანთ ტრეკზე, დავაფიქსირებთ საუკეთესო დროს და ზუსტად აი ეს სამი იქნება ის საწყისი, რომელიც გამოგვადგება შემდეგ სხვა მანქანების ტესტის დროს. კი, ნამდვილად კარგი შესადარებელი და დასაწყისი იქნება, ალბათ ეს ლეპტაიმები და მნიშვნელოვანია ისიც, რომ საქართველოში მე ხშირად არ მინახავს მსგავსი მონაცემები, მსგავსი ტესტები და მე ძალიან მაინტერესებს რა მოხდება ამ ვიდეოს ბოლოში. რაც შეეხება ონბორდ კამერას, ვიდეოს აღწერაში იქნება დალინკული ონბორდ კამერის ჩანაწერი, თუ დაგაინტერესებთ სრული ტრასის რბოლის ნახვა, აუცილებლად შეგეძლებათ გადახვიდეთ და ნახოთ. ეხა კი მოდი ერთ-ორი სიტყვით შევეხოთ ამ მანქანის მონაცემებს, ტექნიკურ მონაცემებს და შემდეგ უკვე გავიჯეჯილოს ტრასაზე. ის სიამოვნებით, მოდი დავიწყოთ ძრავიდან. ეს არის 3.0 ორმაგი ტურბო დაბერვით, აქვს 491 ცხენი ზალა, 550 ნომინალი, რა თქმა უნდა არის უკანა წამყვანი. გადაცემათა კოლოფს რაც შეეხება ამ კონკრეტულ მოდელს აქვს ორმაგი ცეპლენის გადაცემათა კოლოფი, რომელიც არის დღესდღეობით ერთ-ერთი უსწრაფესი გადაცემათა კოლოფი, მაგრამ ასევე M3-ზე არსებობს მექანიკური გადაცემათა კოლოფი, ეს რა თქმა უნდა თვითონ მომხმარებლის არჩევანზეა და წონას რაც შეეხება მოდიფიკაციების მიხედვით, ეს ავტომობილი არის ტონა 540-დან, ანუ 1540 კილოგრამიდან 1640 კილოგრამამდე. საკმაოდ საინტერესო მონაცემებია, თეორიულად ყველაფერი კარგად არის ჯერჯერობით, როგორც ხედავ და ნუ მნიშვნელოვანია ეხა ეს ყველაფერი დავამტკიცოთ და ნახოთ. მე მგონი ორივე სერტიფიკატი გვაქვს, რომ ტრეკზე გავიდეთ და ნახოთ რა შვება ეს მანქანა. ნამდვილად, წავედით. კაი, წავედით. დავიჯექით ჩვენი M3 F80-ის საწესთან. ეხლა ვიმყოფებით ტრეკზე. ორი სიტყვით ამ მანქანის ისტორიასაც გეტყვით. ეს არის მეხუთე თაობის M3. პირველი M3 გამოვიდა 1986 წელს და იმის შემდეგ მოყვება ასე თაობებით. რადიკალური სხვაობა, რაც არის ამ თაობასა და წინა თაობებს შორის, არის ის, რომ ამ M3-ს აქვს ტურბირებული ძრავი. მანამდე ყველა M3-ს ჰქონდა ატმოსფერული ძრავი და ეს ტურბირებული ძრავი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ამ მანქანის მოდიფიკაცია, ანუ ძრავის მოდიფიკაცია არის ძალიან მარტო.
მარტივი ძალიან მარტივად შეგვიძლია გავხადოთ ეს მანქანა სწრაფი. რა შეეხება ახლა რა თქმა უნდა წინა მოდელს უნდა შევადაროთ M3 92-ს ამ მანქანას პირველ რიგში რო უჯდებით ალბათ სალონს ვაქცევთ ყურადღებას, ბევრად ახვეწილი აქვს, ბევრად ლამაზი აქვს, თვითონ მართვა ბევრად კარგი აქვს, უფრო რეაქტიული საჭი აქვს, გრძნობიარე გაზის პედალი აქვს და ასევე მოხუჭის პედალი, თვითონ მანქანაც უფრო დაბალანსებულია. ერთის მხრივ აი ერთი მინუსად შეიძლება ჩავთვალოთ ხმა, აი თვითონ ზრავის ხმა. ალბათ ვისაც გიტარებიათ და ვისაც მოგისმენიათ M3 92-ის ძრავის ხმა, რაღაცა ცხოველური, არაამქვეყნიური ხმა მქონდა იმ ძრავს, როდესაც მაღალ ბრუნებზე ვიყავით, ვთქვათ ანტრეგზე ან თუნდაც ქალაქში, ამ ძრავს არა აქვს ესეთი უფრო წყნარი და მშვიდი ხმა აქვს, ეს შეიძლება მინუსად ჩაუთვალოთ, მაგრამ დანარჩენი კომპონენტი ჯერჯერობით, რასაც ვაკვირდები, ყველაფრიც უფრო მაღლა დგას. რახან ვახსენეთ ტურბინიანი ძრავი, ყველა ავტომოყვარულს ალბათ უტარებია ესა თუ ის მანქანა, რომელსაც აქვს ტურბინა და ყველას შეუძნია ის გაზის პედლის დაგვიანება, ლაგი, რაც დამახასიათებელია ტურბინიანი ძრავებისთვის. ამაზეც იზრუნეს, ამ მანქანას ეგ არა აქვს, BMW-მ ძალიან კარგად იზრუნა ამ საკითხზე და ჩვენი ფეხის მოძრაობით, ანუ როდესაც ვაჭერთ, ვეხებით გაზის პედალს, ყისიერი რეაგირება აქვს ძრავს და მაშინვე იწყებს აჩქარებას. ეს გარდა იმისა, რომ აჩქარებაზე მოქმედებს, ყველას მაინც აინტერესებს, რაც არ უნდა სპორტული იყოს მანქანა, ყველა მაინც ყოველთვის კითხულობს, რამდენს წვავს. საშუალო სიარულით მოიხმარს 14 ლიტრ საწვავს 100 კილომეტრზე. სანამ დათა სტოკ M3-ს ტესტავს, ნახეთ მე რა მყავს აქ. ეს არის ის ზუსტად, რაც ევროპის 4-გზის ჩემპიონს ძალიან მოუშვის ნერვებს. ასე რომ, წავედით. ორბეთან შედარებით ეს მანქანა კიდევ არის უფრო მსუბუქი, დაახლოებით 30-40 კილოთი, მიუხედავად იმისა, რომ გაბარიტებით უფრო დიდია, ტევადობაც უფრო დიდი აქვს ამ მანქანას, ანუ 4 კაცი უფრო თავისუფლად ჯდება, ვიდრე ვთქვათ წინა მოდელში. ერთი რადიკალური სხვაობა ამ მანქანას აქვს კიდევ ის, რომ უყენია კარბონის კარდანი. კარბონის კარდანი არის იმისთვის, რომ ძრავიდან ბორბლამდე მინიმალური დანაკარგი ქონდეს ცხენის ძალას და ანუ მაქსიმალურად ეფექტიანად გამოიყენოს ძრავმა თავისი ცხენის ძალები. ასევე ამ მანქანას აქვს კარბონის სახურავი, დაახლოებით 4 კილომდეა, ძალიან მსუბუქია და ეს რაც უფრო დაბლა არის სიმძიმის ცენტრი, ეს უფრო სპორტულობას ძენს მანქანას და უფრო მდგრადია მოსახვევებში და უფრო დაბალანსებული მართვა აქვს და ზუსტად ამისთვის დაუყენეს. სალონში აქვს სხვადასხვა რეჟიმები. პირველი ღილაკი არის მოცურების საწინააღმდეგო რეჟიმი. მოცურების საწინააღმდეგოს აქვს სამი რეჟიმი: ჩვეულებრივი, ნახევრად მოცურება და მთლიანად, ანუ როდესაც გავთიშავთ მთლიანად, თქვენზეა დამოკიდებული თუ როგორ მოაცურებთ მანქანას, ანუ ბოლომდე 100%-ით გიშვებთ უკანა ბლოკირებული ხედი რაც გინდათ ისკენით. მეორე არის გაზის მგრძნობელობის რეჟიმი, აქვს efficient და sport plus-ი. ანუ efficient რეჟიმი არის წყნარი რეჟიმი, როდესაც გაზის პედალი არის ცოტა ზარმაცი. სპორტი არის საშუალო და შესაბამისად sport plus-ი არის ძალიან მგრძნობიარე გაზის პედალი, რაც უმჯობესია რომ ვიხმაროთ ხოლმე აი ესეთ ადგილებში, როცა ვიმყოფებით ტრეკზე. რაც შეეხება საჭის რეჟიმს, ახაც გვაქვს სამი ფუნქცია: გვაქვს კომფორტი, სპორტი და sport plus-ი. ესე იგი, რაც უფრო მაღლა ავდივართ, ანუ კომფორტ რეჟიმში არის რბილი ჩვენი საჭე, სპორტში ცოტა ხისტდება უფრო და რეაქტიული ხდება, პლუს ფუნქციას როცა ჩავრთავთ, ეს საჭე ზედმეტად, ჩემი აზრით, ზედმეტად რეაქტიული ხდება და გეტყვით რატომ. აი, როდესაც ვიმყოფებ ტრეკზე, გვიყენია სამოქალაქო საბურავები და საჭის რეჟიმი გვაქვს sport plus-ში, როდესაც ვიწყებთ მოხვევას, ილუზიას გვიქმნის, რომ აი ამ სიჩქარით თავისუფლად შევა ამა თუ იმ მოსახურში ეს ჩვენი მანქანა, მაგრამ ამ დროს ეს არის ცოტა მატყუარა შეგრძნება, რული კი გვაძლევს ამ ყველაფერ ემოციას, მაგრამ საბურავი ვეღარ იტანს ამ ხელა დატვირთვას და მანქანა მიჩოჩავს ცხვირით. ამიტომ თუ ხმარობ სპორტულ sport plus რეჟიმს, მე რეკომენდაციას გავუწევდი უფრო ნახევარ სლიქს ან სპორტულ სლიქს საბურავს, როდესაც ვარ ტრეკზე რა თქმა უნდა, და როდესაც გვიყენია ჩვეულებრივი სამოქალაქო საბურავები, საჭის რეჟიმი უფრო კომფორტული იქნება, რომ გქონდეს სპორტ რეჟიმში. საჭეზე გვაქვს ორი ღილაკი: M1 და M2. ეს ღილაკები არის ზუსტად ის, რომ ეს ყველაფერი ფუნქციები შეგვიძლია დავამახსოვროთ M1-ზეც და ასევე M2-ზე. ზოგადად ქარხანამ წარმოებელი მანქანას ამზადებს ისეთი ბალანსით, ასე ვთქვათ, როდესაც ვიმყოფებით ტრეკზე, რომ უფრო ცხვირის ტრევისკენ არის მიდრეკილი, მაგრამ
თუ გარწობა გვინდა, რა თქმა უნდა, გვაქვს ბლოკირებული ხიდი, გვაქვს საკმარისი სიმძლავრე და აი შეგვიძლია ერთხელ დაჭერით, გადავიდეთ M2 ღილაკზე და აი ასეთი რაღაცები დავუკეთ მანქანას. აი ასე გავერთოთ პარტივად და ვიჯეროთ გული ამ ჩვენი ბლოკირებული ხიდით. ეს დრიფტაობა ძალიან კარგია, მაგრამ ყოველთვის უნდა მივაქციოთ ყურადღება ჩვენ უკანას აბურავებს, რომ შეიძლება სულ რამდენიმე მოსახვევში ისე მარტივად დაუბუგოთ ჩვენი საბურავები, რომ დავრჩეთ მაგალითად. მე მგონი მაინც მომიწია დღეს გონკაობამ და ჯობია ჩაფხუტი გავამზადოთ. გაკეთებული მანქანაზე. არაფერი, რა სტოკია. როგორ არაფერი გაყრილი მოდი. აი, ისა ეხა 4-ის ჩემპიონი ხარ, ძმაო. ამ მაგას სტორზე რა მნიშვნელობა აქვს? ნახე, უკვე დაგდებული გაქვს. პასატკა მაგაზე გეტყობა, ჯირი პერფორმანსის სტიკერი გაქვს. მოდი, აბა, სტიკერის საქმეზე. რა საერთოდ არიწევი მანქანა? გაიწევი, გაიწევი. ეს რა არის? რა დაგიყენებია? სპორტული მუხრუჭები. ხო, მაგრამ დამწიწება მინდოდა რა, რომ აი თურმე, თურმე ტუნინგსაც შეძლებია თურმე, აი ესეთი ჩემპიონის რაღა ცოტათი მაინც, მაგრამ გადასწრება. ხო, ნუ გავ მივდიოდი ჩემთვის გაყრილი, ბოლომდე მეჭირა მართლა გაზა და უცებ რაღაცა შავმასწორზე ჩამიარა. ხო, მოდი ვისაუბროთ ამის დეტალებზე, ამის მონაცემებზე, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო რაღაცები ხდება. ხო, საინტერესოა რა ხელა სხვაობა ამ მანქანებს შორის, თქვა ცხენი ზალებში. აბა შენ მითხარი რეებია გაკეთებული მანქანაზე. ნუ არაფერი ისეთი რა, ხა ამ კონკრეტულ მანქანაზე შეცვლილია მუხრუჭების სისტემა და დაკიდების სისტემა რა და ასევე დაპროგრამებულია ძრავი, გადაცემათა კოლოფი, ხიდი და საჭერა, ანუ 510-500 ცხენი რა საშუალოდ. აი, ზვინი ჩემოძმაო. მეტი რა გადარჩა დასაპროგრამებელი, ყველაფერი გაიკეთებიათ და. მოდი, ეს ყველაფერი კი ძალიან საინტერესოა, მაგრამ როგორც ჩვენი წინაპრები იყვნენ, თეთრი და შავი ტრაკი აბანოში გამოჩდებაო და აგერა გვაქვს აბანოც. აბანო და მოდი, ახლა ლაფთაიმები გავტესტოთ ამ ორივე მანქანის და ზუსტად მივხვდებით ციფრებში თუ რა სხვაობაა. კი, ალბათ ყველა საინტერესებს ლაფთაიმები, მეც ძალიან მაინტერესებს და. ხო, კი და დამატებით გვაქვს სპეციალური მოწყობილობა, რომელიც არის 20 ჰერციანი და საერთოდ მეათედებში არის ზუსტი და არის ძლევა არანაირი სტუმრობას, კი, ძამშლოვანია, იმიტომ რომ ყოველი მეათედი მნიშვნელოვანია. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ორივე შენ გატესტავ, იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც გამოირიცხოს ადამიანური ფაქტორი. და აი მთელი გადაცემა ამას ველოდი და წავედი, მაგრამ დავაკავებ საუბრით. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ორივე მანქანა გატესტოთ ერთი და იგივე ადამიანმა, რომ ზღოლის ფაქტორი მაქსიმალურად გამოირიცხოს, თან დათა ამ ტრეკზე უკვე აქ არის გაზრდილი, შეიძლება ისე ითქვას და მე მგონი ყველაფერი კარგად მიდის. ესეც ასე, გამოჩნდა პირველ მოსახვევში და ძალიან ჩქარა მოდის, დრონით ვერ ვეწევი. გამასრო, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესოა საბოლოო შედეგები და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ onboard კამერის ნახვა შეგიძლიათ აღწერაში link-ზე. ეგ არის, მოკლედ data Apex-ში შვება სასწაულს, ძალიან კარგად შედის, ამიტომაც არის ზუსტად ის, რომ საკმაოდ კარგ დროს გვაჩვენებს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩემი აზრით, ალბათ data-ზე კარგად ამ მანქანის მაქსიმუმს ვერავინ ამოწურავს. ჩაგია რა, საკმაოდ ჩქარა, ძლივს ვეწევი დრონის სპორტ რეჟიმი. რას მოდის, ბიჭო, ხო არ გადაო? აი, ძალიან მაგრად შევიდა.
აშკარად სამოყვარულო თვალითაც ეთყობა სამოხრუჭე სისტემის შეცვლილი სისტემის გავლენა, იმიტომ რომ ძალიან გვიან ატორმოზებს შედარებით ხა წინა მანქანასთან. აი შეხედე ხალხო, შეიძლება მოკლედ ზუსტად აი ეს ტუნინგი იძლევა იმის საშუალებას, რომ ჩემნაირმა მოყვარულმა აი ესეთ ჩემპიონს რამდენიმე წამით აჯობოს და ეხა სამოყვარულო თვალით ესე არ ეთყობა, თუმცა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დროში, საბოლოო დროში აისახება. ესტილია, აბა რას გეტყვი ერთი ორი სიტყვით. პირველ რიგში ძალიან ასიამოვნები ვარ ეს ორი ცხოველი რომ გავტესტე და მართლა არ მოველოდი ამ ხელა ცხოველებს, იმიტომ რომ 100-200-მდე აჩქარებაში თითქმის წამნახევარი იყო სხვაობა და ტრეკის დროზე იყო 3 წამი. 3 წამი როცა ორივე ერთნაირი მანქანაა და ორივე სამოქალაქო დანიშნულებით არის, ხო, ძალიან ისეთი დიდი სხვაობაა და რავი, შეიძლება ითქვას რომ გაოცებული ვარ. მაგრამ მიხვდი რატომაც მოხდა ის რაც მოხდა. ხო და აი ეგრე იგრძნობა დავჯექი თუ არა ამ მანქანის საჭესთან ღიმილი გაიღიმე ხო? ისე იგრძნობოდა ამ სიმძლავრე. კი და იდეაში ეს ამტკიცებს ზუსტად იმას რომ რაღაც შემიძლია წავიდე ნებისმიერ მანქანა ვიყიდო, დავატუნინგო და ჩემპიონებს დაუდგე ხოლმე ესე ტრასაზე. ხო, მოგოთ მარტო სწორზე. მარტო სწორზე ხო, ნუ ეხა უკვე დანარჩენი ადამიანური ფაქტორი არის და რა თქმა უნდა მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ გავაგრძელოთ ეგზესიარული და რეალურადაც ვივარჯიშო რა თქმა უნდა და მე მგონი საბოლოო ჯამში მე პოზიტიურად ვაფასებ დღევანდელ ვიდეოს პირველ ვიდეოს ამარხზე მე მგონი მეთანხმები შენს. კი, მე მგონი ნამდვილად კარგი გამოვიდა და მაყურებელი საინტერესო არის მაყურებლის აზრი, მეგობრებო დაგვიკომენტარეთ რას ფიქრობთ ჩვენს ვიდეოებზე, რას ისურვებთ მომავალში, ჩვენ მაქსიმალურად ყველა კომენტარს გავეცნობთ, ყველაფერს გავითვალისწინებთ და მეც კი თქვენსავით დიდი იმედი მაქვს რომ ბევრ საინტერესო ინფორმაციას გავიგებთ 1000-დან. ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი არხი, ისღა დაგჩენიათ ტიჩიოთ და დააჭიროთ subscribe ღილას, გააქტიუროთ ზარის ღილაკი ასევე, რომ ნახოთ შემდეგი ვიდეოები, ჩვენ კი მაქსიმალურად ვეცდებით არ მოგაკლოთ ვიდეოები და პირიქით უფრო შემეცნებითი, პროფესიონალური და ასევე სამოყვარულო ავტო კონტენტი შემოგთავაზოთ. და ვეცდებით ძალიან საინტერესო მანქანები გავტესტოთ. აუცილებლად. დროებით. დროებით. ბიჭო, ისე ჩვენ შოდაშეს დაგება სანდრი? ბიჭო, კი, ისე ისედაც მევასებოდა და ახლა ვაფშე შაბეტილოვის ქვეშ. აა, მე არ გამევა, საჩემო არა. რატო ტრაქს იქნევს? შავიათა.